კონატე ცდილობდა და შემდეგ ჯოინო ისო ბურთით კარში თუ დაარტყამს ბრაზილიელი, დაარტყმა და მცირე მანძილით აცილა ჯოინო. შეიძლება ითქვას. დიახ, ფლამარიონი, რომელიც გითხარით, რომ 9 გატანილი გოლია მის ანგარიშზე 13 შეხვედრაში მიმდინარე სეზონში. ჯეფერსონ ჯერალდო, ნახოთ გადაწყვეტილება მისი, პასი ნიკაბაძის მისამართით, არ გამოდის კარიდან ჩიჩკანი და გოლი გადის დინამოს კარში გიორგი ნიკაბაძე. უნდა აღვნიშნოთ აქ დასვის მეკარის ძული თამაში ასევე დინამოლთან და მივლოცოთ გიორგი ნიკაბაძეს მერვე გატანილი გოლი ისტალბეთ ეროვნული ლიგის ამ გათამაშებაში. ანტონ ჩიჩკანსკი, ალბათ შეკითხები ბათუმის დინამოს გულშემატკივრებისგან. ახლო კუთხეში გაუშვა ველორუსმა გოლკიპერმა ალთონაშვილი. ჩაბრაძე მიიღებს ბურთის 25-იან ნომერი. კარში დარტყმა, საკმაოდ სახიფათო იყო, მაგრამ ცდება ბურთის აბოლო ჯამში ნადარ ყალიჩავას. კარს მე-19 წუთი ჩვენი მატჩის 1-0 გიორგი ნიკაბაძის გოლი დამარცხებს ჯერჯერობით წალტუბო სამგურალი დინამო ბათუმს. ზარია მოაწყვის შესაბამისად კუთხურს. საჯარიმოში ჩაატრიალა და კიდევ ამ კარში ჩაახვია პირდაპირ ზარიან ბურთი. აქ კობახიძე არის აქცეული და ჯერჯერობით ამოდგომას ვერ ახერხებს ბათუმელთა კაპიტანი. ამაში უნდა შეჩერდეს ამის გამო სავარაუდოდ. ალეკო ოფციური თავად ნახავს ეპიზოდს და თავად გამოიტანს გადაწყვეტილებას. ჩვენც გვექნება შანსი რომ ამ კადრს ვადევნოთ თვალი. აი კობახიძის და ჩაბელ გომესის ორთაბრძოლა, ნუ ეს რა კურსი არ იქნება ალბათ ზუსტი და სწორი, უფრო ეს. ამუჩაშვილის დარტყმა და ხდება ანგარიში 1-1. ამუჩაშვილის მეექვსე გოლი ისტალბეთ ეროვნული ლიგის ამ გათამაშებაში. კუთხე გამოიცნო არა და ყალიჩავამ გახარებული ბათუმელი ქომაგი. რა თქმა უნდა, ჯუდი ლომინაძე პლანზე გადაცემა, შაბელ გომესი მიიღებს ამბურს. კარგი პასი იყო გომესი ისევ. დარტყმა კარში და გადარჩა აქ დინამო ბათუმი, ძელმა იხსნა სტუმართა გუნდი. შაბელ გომესი იყო კარგი წინა ეპიზოდში, კარგად აუარა გვერდი მეტოქეს და დარტყა თითქმის აუღებლად, რომ არა ხარიხა. კობახიძემ ჩაჭრა ძალიან კარგად ეს ბურთი და მოაქვს თავად შეტევას აგძელებს ბათუმელთა კაპიტანი. პასი ღუდუშაური უკან გადაცემა ლიტვინენკო, მისი დარტყმა ცდება ბურთი ნოდარ ყალიჩავას კარს. კარგი შეტევა დინამოელთა. წალტობოელთა შეტევა გრძელდება. ომინაძე კარგი პასია კაგაიამა, ჩაწოდება საჯარიმოში, დარტყმა და გადარჩა ბათუმის დინამოს სასწაულებრივად ბოლო წამზე ალბათ ამ შეხვედრის. ფლამარიონი გრძელდება, გრძელდება ჯერ თამაში, არ დასრულებულა, ახლა ამოიწურა კომპენსირებული წამები. მოსიაშვილი ვარდნა კარიმოვის, კარგი იყო ბურთი, რჩება ღუდუშაური. შემდეგ გაყოლება მამუჩაშვილი, ჩაწოდება პირველი ვინ არის ამბურთან, დარტყმა და ყალიჩავამაც აიღო. შემდეგ გიორბელიძე, კიდევ ერთი დარტყმა ღუდუშაურის, გადარჩა აქ უკვე წყალტობო სამურალი. რა ბოლო წუთები გქონდა, ამისთვის ინახავდნენ და ზოგავდნენ გუნდები ძალებს როგორც ჩანს. დარტყმა და უადომარ იმრანი გახლავთ გატანილი გოლის ავტორი. მესამე წუთზე უკვე მოახერხა თბილისის დინამომ და დაწინაურდა ძალიან კარგი ჩაწოდება საჯარიმოში. ვაგნერ გონსალვესმა შენიშნა საჯარიმოში შეჭრილი რამდენიმე დინამოს ფეხბურთელი, უმალვე გააკეთა ძალიან კარგი გადაცემა ვლადომარ იმრანმა. ძალიან ტექნიკური დარტყმით დააგვირგვინა და დაწინაურდა უკვე დინამო თბილისი შეხვედრის სტარტზე. ეს მათთვის ძალიან კარგია. ჩვენ საუბრობდით იმაზე, თუ რა დატვირთვა აქ ამ მატჩში გამარჯვებას დინამო თბილისისთვის.
კიდევ ერთი მომენტი სხირტლაძის დარტყმა და საბოლოო ჯამში გაიზარდა ანგარიში, როგორც ჩანს არსენონიკაშვილმა ჩათვალა ეს გოლი და 2-0 ძალიან სწრაფად. უკვე მე-6 წუთზე დინამო თბილისი ახერხებს და ორბურთიანია უპირატესობა, თუმცა საინტერესოა, უნდა ნახოთ განმეორებით ეს მომენტი. თითქოს ყველა ელოდებოდა იქნებოდა ჯარიმა ამ შემთხვევაში, აი ნახოთ განმეორებით. სხირტლაძის ქონდა ძალიან კარგი შანსი საწყის ეტაპზე, თავით ბწინვალე დაარტყა, კულუა მოიგერია საკმაოდ რთული ბურთი, შემდეგ ალექსანდრე კალანდაძე იყო ძალიან კარგი დასწრებაზე და აკაპელირებდნენ ჯარიმაზე. აქ ფაცაციას დარტყმა და როგორ ჩანს კუტავაძემ მოახერხა და ითამაშა ბურთზე, ძალიან სახიფათო მომენტი შეიქმნა. ცოტნე ფაცაცია ქობულეთელთა ერთ-ერთი გამორჩეული ფეხბურთელი. ფაცაცია დაიძრა ისევ შუისკენ, რამდენიმე ფეხბურთელს ჩამგაცდა აქ სარდალიშვილი მარცხიდან ბატონ ზოაკალი. დარტყმა იქნება კუტავაძემ ითამაშა ბურთზე, სარდალიშვილის დარტყმა და 2-1 ქობულეთის შუქურამ მოახერხა და შეამცირა აქ სხვაობა. როგორც უკვე ვისაუბრეთ, არ არსებობს გოგოლ ჩიქურას არ ქონია ჯერ ისეთი შეხვედრა ჩვენ ჩემპიონატში, როდესაც ის ბოლომდე არ ბრძოლობს, თითქმის ყველა შეხვედრაში ცდილობს და დიდ უწინააღმდეგობას უწევს, თუნდაც ლიდერებს ჩვენ შეიძლება გავიხსენოთ რამდენიმე ისეთ დაპირისპირო, როდესაც ჩემპიონატის ერთ-ერთ გამორჩეულ ლიდერებს ეთამაშებოდნენ ქობულეთელები. ნახოთ როგორ გაათამაშებენ ნაჯარლები. ჩაწოდება საჯარიმოში, სახიფათო მომენტი, ანდრონიკაშვილის დარტყმა და 2-2 გათანაბრდა ჩვენს გვანდელ დაპირისპირებაში ანგარიში 29 წუთზე და ძალიან კარგად მიმდინარეობს კრისტალ ბეთერუნგის მე-15 ტურის დასკვნითი შეხვედრა. დინამო თბილისმა მოახერხა და შეხვედრის სტარტზე ძალიან კარგად დაიწყო შეხვედრა, ორი ბურთის გატანაც მოახერხა, თუმცა ქობულეთის შუქურა არ გამოვეთიშა შეხვედრას და ძალიან სწრაფად უპასუხა მანაც თავის ხრივ ორი გატანილი ბურთით. დავით მუჯირი როგორ ჩანს გახლავთ გატანილი გოლს. ავტორი ნახოთ მომენტი განმეორებით. მუჯირია შეტევაში, ძალიან კარგი გადაცემა ფასაციაზე, ნახოთ როგორ ითამაშებს ფასაცია. დარტყმა და 2-3 მოახერხა და ქობულეთის შუქურა საერთოდ დაწინაურდა დღევანდელ შეხვედრაში. ბრწყინვალე კომბინაცია გაათამაშა აქ აჭარულმა გუნდმა და ბრავო აქ უჩასოსიაშვილის გუნდს. ნახოთ ეს მომენტი განმეორებით. ეს უკვე ბოლო ეპიზოდია, როდესაც წინვალე გადაცემა გაუკეთა მუჯირმა ფასაციას, შემდეგ მანაც თავისხრივ აქცენტი უკვე გადაცემაზე გააკეთა და არ დაარტყა კარში. ეს გადაცემა აღმოჩნდა ზუსტი და სარდალიშვილმა ძალიან ტექნიკურად შვიდათ მოახერხა და გახსნა დღევანდელ შეხვედრაში ანგარიში. ძალიან კარგი მომენტი ხარაიშვილის გადაცემა კამარაზე, კამარას ძალიან კარგი შანსი და კულუა თამაშობს ბურთზე, ძალიან კარგად მოახერხა კულუამ კუთხის დაპატარავება, ასე თქვა, დარტყმის კუთხე შეამცირა გოგი კულუამ და უსმანე კამარას არ მისცა საშუალება გაეხსნა კიდევ ერთხელ ჩვენს დღევანდელ შეხვედრაში ანგარიში. ვაგნერი გაათამაშა იქვე, იმრანი ჩაწოდება იქნება საჯარიმოში. კარგი გადაცემა მოისტრაფიშვილზე, მოისტრაფიშვილის დარტყმა თუ გადაცემა, ეს ძალიან კარგი ჩანაფიქრი ქონდა, ალბათ უფრო გადაცემა იყო, თუმცა კალანდაძე ვერ აყვა ამ მომენტში საკუთარ თანაგუნდეს. ნახავთ მომენტს განმეორებით. იმრანის გადაცემა იყო ბრწყინვალე ამ შემთხვევაში. ხარაიშვილი აქვს ძალიან კარგი შანსი, დარტყმა ბრწყინვალე გოლი. ბრწყინვალე გოლი გავიდა გიორგი ხარაიშვილმა მოახერხა და ძალიან სწრაფად მეორე ნახევრის დაწყებიდან სულ რაღაც 5-6 წუთის შემდეგ ძალიან ლამაზი გოლი გაიტანა. კიდევ ერთი მშვენება დღევანდელი ჩვენი შეხვედრის. ნუ არ ვიცი, ძალიან ბედნიერი ყოველს მაყურებელი და მეც მათ შორის, ვინც ადევნებს ამ შეხვედრას თუ აყურს. მიშიკო სარდალიშვილი კვლავ ბურთით, ანდრონიკაშვილი იქნება დარტყმა და კუტავაძემ მოიგერია, თუმცა არა დამაჯერებლად, ბევრად უფრო დამაჯერებელი შეეძლო რო ყოფილიყო ამ შემთხვევაში. აკი ვაგნერის დარტყმა და კულო მოახერხა და მუშტებით მოიგერია ბურთი. ნახოთ როგორი გაგრძელება იქნება მოისტრაფიშვილი გადაცემა მარცხნივ კობოური. მოისტრაფიშვილი შეიძლება შეტევის მიმართულება მაისურაძე, იქნება თუ არა დარტყმა გადაცემა ვაგნერი. საჯარიმოშია უკვე ვაგნერი, დარტყმა მარჯვენა ფეხი, დარტყმა კი არაზუსტია, იქნება დარტყმა კარიდან. ჩაწოდება საჯარიმოში და გაიხსნა კიდევ ერთხელ ანგარიში 4-3 როგორ ჩანს არავინ არ შეხებია ბურთს და ვაგნერ გოლსავეს ჩაეთვლება ეს ბურთი. ნახავთ მომენტს განმეორებით. კიდევ ერთი ბურთი სტანდარტიდან, ძალიან კარგად გათამაშდა, წინვალე ტრაექტორიით წავიდა ბურთი. მე როგორც მომეჩვენა არავინ არ შეხებია ბურთს და ვაგნერ გოლსავეს ძალიან კარგი ბურთი გამოუვიდა. გაზდელიანი ისევ სარდალიშვილი ჩაწოდება
მუჯირი თამაშობს თავით და ძალიან ამაზი ბურთი გაიტანა დავით მუჯირმა. მისი დუბლი 4-4 და რაგორი ამაზი ბურთი ნახეთ შეხვედრის 97 წუთზე მეშიკო საგდაროშმა წინოალე გადაცემა გააკეთა დინამო თბილისის საჯარემოში და დავით მუჯირმა თავით წინოალე ტრაექტორიით გაგზავნა ბურთი უკვე კუტავდეს კარში. ნახავთ მომენტს განმეორებით. წოდებაც მოხერხდა, თუმცა დარტყმა აღარ გამოდის და შემდეგ ომარაშვილი ეხმარება მწველებს. აი აქ ნახეთ დარტყმა და გაიხსნა ანგარიში, მაგრამ არა. თამაში გარემ მდგომარეობა თუ ხელით თამაში საინტერესო აღმართა ხელი გიორგი ავაზაშვილმა, ალბათ უფრო თამაში გარემ მდგომარეობა. ნახავთ ეპიზოდს გამეორებით, შეიძლება შეტევაში ჯარიმაც დაფიქსირდა, გჭირდება გამეორება, ფაქტია რომ გოლი არ ითვლება. აკი არაბიძე და ბურთი გარედან ხვდება თელავალთა კარის ბადეს. პირველი მცდელობა არაბიძისა იმისა, რომ საფრთხე მოძრაობით მარცხენათი გაესროლა მეტოქის კარისკენ, თუმცა ეს არ იყო მისი საუკეთესო დარტყმა. ჩაწოდება, დარტყმაც შედგა, უტყამდა გიგაური, თუმცა კიდევ ერთი კუთხური იქნება ამ ეპიზოდში, როგორც ჩანს ბოლოს თელავალებს შეეხოთ ბურთი. შეტევაში არიან თელაველები, ფირანაშვილის დარტყმაც ნახეთ ტერფის გარენაწილით, საკმაოდ ტექნიკური, მაგრამ არა ზუსტი. ნახოთ მოდით ეს ჯარიმა, შერგელაშვილის ჩაწოდება, გამოიტანეს ბურთი, დამატება და აი ხიფათი. აი ყველა ეს ხიფათო ეპიზოდი, რაც დღევანდელ შეხვედრაში ქუთაისის ტორპედომ შეძლო და შექმნა. დრო ცოტა და ნახოთ რომელიმე გუნდი თუ შეცვლის რამეს. აი პირველი კარში დარტყმა მატჩის 79 წუთზე და გურამ ყაველაშვილმა გააკეთა ეს ყველაფერი. შეტევაშია თელავი, დარტყმა კიდევ ერთი ყაველაშვილისა, ორი კარში დარტყმა იყო და ორივე ყაველაშვილმა შემოგვთა ვაზა მატჩის მიწურულს და ახლაც ორივე ამ შემთხვევაში წინა ეპიზოდშიც და ახლაც ოთო გოშაძემ იყო ჩაღა. თელაველები არიან შეტევაში და აი ყველაზე სახიფათო ეპიზოდი, რომელიც შეიქმნა და შექმნა იგი. ვიტინიონ ბრავო ოთო გოშაძე, რომელმაც დიდებული მოგერიება შემოგთავაზა. ბურთთან რამდენადაც ხედავ ოთარ გაგნიძეა, სწორედ მისი ჩაწოდება პირდაპირ კარისკენ დაატრიალა ბურთი და წავიდა ბურთი. ოთო გოშაძემ კიდევ ერთხელ დააფიქსირა იგი ხელებში. აკი კუთხურია, თელაველები აწვდიან ისევ მეორე ტაიმში და მიწურულისკენ თელავი უკეთესია. კიდევ ერთი ჩაწოდება ბურთი, ჯერჯერობით ტორპედოს ვერ გამოაქვს. დარტყმა და გაიტანა თელავმა. მიდიოდა ამისკენ თელავი და მოახერხა კიდეც გოლის გატანა. რეალურად ამ მატჩში თანაბარი თამაში ვნახეთ სადღაც 80 წუთამდე, მაგრამ მეორე ტაიმი უკეთესი იყო თელავალთა შესრულებით. აი ბოლო 15-10 წუთი კი განსაკუთრებით სჯობდა თავის მეტოქეს. გაგნიძია აკეთებს ძალიან მწვავე გადაცემას გეილის დარტყმა და ლომიძე თამაშობს ძალიან კარგად. ძალიან კარგად გათამაშდა ბურთი, საკმაოდ სწრაფი შეტევა გამოუვიდა დილას და სწორედ ძალიან კარგ ფორმაში მყოფი ტიერი გეილი იყო აქაც ყურადღების ცენტრში. ლავ გაითამაშეს ბურთი ჩიტეიშვილი, ნახოთ აქ შორიდან ეცდება იგი დარტყმას თუ გადაცემა გაკეთდება. ძოწენიძე ცდილობს გაითავისუფლოს თავი, დარტყმა და 0-1 დილა დაწინაურდა. აი ამ უპირატესობამ საბოლოო ჯამში ხპოვა ასახვა ტაბლოზეც და 0-1 შეხვედრის მე-11 წუთზე დილა დაწინაურდა და გოლის ავტორი გახლავთ თორნიკე ძოწენიძე. კუთხურიდან გაითამაშეს ბურთი აქ და ის რიგით მე-4 კუთხური იყო და საბოლოო ჯამში ძოწენიძე მოახერხა ბარტოდ მარტო აღმოჩნდა იგი, გაისწორა ბურთი, დარტყმა ზუსტად ბენკარისაგან მარჯვენა დაბალ კუთხეში და შედეგად ანგარიში გაიხსნა. კონორე გომისი აქტიურობდა ხარიხას, ხდება ბურთი, გადარჩა აქ სამტრედია მეორე გოლს. დარტყმა იქნება კარიდან, თუმცაღა ეპიზოდს ნახავთ გამეორებით. ონორე გომისის შესანიშნავი შანსი აქ, რომ მეორე გოლი გაეტანა. ონორე გომისი ცდილობს გაითავისუფლოს თავი, დარტყმა და
იქნება კუთხური როგორც ჩანს ითამაშა ამ ბურთზე ლომიძემ და მოახერხა ამ ეპიზოდში თავისი გუნდის გადარჩენა. გაგნიძე შორიდან ხომ არაპირებს დარტყმა და ლომიძის შესანიშნავი ნახტომი და მოგერიება ამ ძალიან კარგი დარტყმისა დილას კაპიტანი ნიკა გაგნიძე ცდილობდა გატანას ამ ეპიზოდში. მარჯვნი ვონორე გომისთან მიიტანეს ბურთი და დილას მეშვიდე ნომერი აწვის საჯარიმოში დარტყმა და 0-2 გაგნიძე ახერხებს გოლის გატანას და ორ ბურთიანი გახდა უკვე დილას უპირატესობა. საკმაოდ მშვიდი იყო ბოლო წუთებში თამაში, თუმცა დილას მოთამაშეებმა მაინც შეძლეს აქ მეორე გოლის გატანა და კიდევ უფრო დამაჯერებელი გახადეს უპირატესობა. ასე რომ ახლა ალბათ უკვე სამწვრთნელები განსაკუთრებული რისკებით ეცდებიან უკვე შედარებით უფრო რისკიანად შეტევაში გადასვლას. ჩაწოდება საჯარიმოში და ძოწეინძეს გამოაქვს ბურთი. აქ ექვთიმიშვილი თამაშობს კარგად, რობაკიძე შეიძლება ეს ეპიზოდი სახიფათო გამოვიდეს დარტყმა. ძალიან მწავე იყო ეს ეპიზოდი, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მწავე დღეს რაც შექმნა სამტრედიამ. აირია ოდნავ თამაში, თუმცა დილას მოთამაშეებს აქ მაინც მიეცათ ძალიან კარგი შეტევის შანსი დარტყმა და ლომიძე დაეუფლა მორი ეპიზოდში ბურთს. ჩიტეიშვილი იყო ამ გადაცემის ადრესატი, ისევ გაგნიძე. ჩიტეიშვილი შეიძლება პრინციპში დარტყმა რა კარგა დაჭრა ბურთი ჩიტეიშვილმა, თუმცა ძლიერი არ გამოვიდა ეს დარტყმა, ისე კი ძალიან კარგი ჩანაფიქრი ჰქონდა ჩიტეიშვილს. უბილავა რობაკიძის მიმართულებით გაკეთდა გადაცემა. რობაკიძე უახლოვდება საჯარიმოს, შეიძლება ეს შეტევა რომ წავე გამოვიდეს დარტყმა და 1-2 კირკიტაძე ამცირებს ამ ეპიზოდში ანგარიშის ხვაობას. ასე რომ ძალიან დაძაბული 20 წუთი გველოდება ყველა ვარიანტში. ძალიან კარგი შეტევა კიდევ ერთხელ განმეორებით. ძალიან კარგი შეტევა გამოუვიდათ სამტრედიელებს ამ ეპიზოდში. რა გაგრძელება იქნება ამ შეტევას გაფრიდაშვილის დარტყმა და რა მოგერიება ახ ლომიძის შესრულებით. რა კარგი დარტყმა, რა კარგი შეტევა და ლომიძის მორიგი ბწინვალე მოქმედება დღევანდელ შეხვედრაში. კიდევ ერთხელ ეს შეტევა თავიდან ბოლომდე. შეხვედრა საკმაოდ საინტერესო გამოვიდა, როგორც მინიმუმ ამის თქმა ნამდვილად შეგვიძლია, ისე კი ინტერესი რა თქმა უნდა თავიდანვე საკმაოდ დიდი იყო დღევანდელი შეხვედრის მიმართ. აქ დარტყმა იქნება კარიდან, აქტიურობდა დიერი გეილი და მარცხენა ფლანგიდან ამწავებდა ამ ეპიზოდს. საფრთხე დარტყმა, მაგრამ არაზუსტია. პენალტი ძალიან სწრაფად მეორე წუთზე, კიდევ ერთი პენალტი ამ გუნდების დაპირისპირებაში, კიდევ ერთი, რადგან წინა შეხვედრაში ორი პენალტი დაინიშნა ამ გუნდების დაპირისპირებაში. მეცხრე წუთი იწურება, საჯმა მისანიშანი, გამორბენი და გავიდა. გამოასწორა ტაბატაძე მდგომარეობა და მეოთხე პენალტი გაიტანა მიმდინარე სეზონში. კარგი ასეთი რამ ფეხბურთელისთვის, პირველ რიგში ფსიქოლოგიურად ყველას მოსდის მსგავსი შეცდომა, ყველას გაუცუდები ალბათ, ვისაც დაუტყავს პენლები რამდენჯერმე, არ ალბათ არ არსებობს ფეხბურთელი, ვისაც არ გაუცუდებია. საკმათო იერში გაგრას ფეხბურთელების შესრულებით ნახოთ დარტყმა და კუპატაძემ გადაარჩინა აქ თავისი გუნდი. სრაფი პასუხი გაგრელების უკვე მე-11 წუთზე და ყოჩა ხლაზარი კუპატაძე ამ შემთხვევაში. საკმათო იერში დარტყმა და მეკარე თამაშობს კარგად, კუთხური იქნება მარცხენა ფრთიდან. კარგი კონტრერში შეიძლება გამოვიდეს ახლა საბურთალოს კარდავა კარგ პოზიციაში, ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს. მარცხენა ფრთაზე კარგი პასი, შეიძლება ალბათ აქ უკვე დარტყმა და კიდევ ერთი პენალტი აქ არ არის. აქ დინამიკაშიც იმდენად კარგად ჩანდა ყველაფერი. ხოციტაშვილი მიიღებს ყვითელ ბარათს. მე მგონი განმეორებაზე დავრწმუნდებით უბრალოდ, რომ აქ ნამდვილად იყო პენალტი, მიუხედავთ იმისა, რომ ხოციტაშვილი აპროტესტებს ამ ყველაფერს. გამორბენი და 0-2. იური ტაბატაძე დუბლის ავტორი პენალტები. პირველ წრეში ორი პენალტი გაუტანა საბურთალომ გაგრას და ამ შემთხვევაშიც უკვე მეორე პენალტი შეხვედრის 34 წუთზე. ოთხნი არიან საბურთალოს ფეხბურთელები. მამაგეიშვილი საჯარიმოში, ორიგინალური თამაში კარგია, მაგრამ გოლი უნდა გავიდეს და შეეძლო მამაგეიშვილს საგოლე გადაცემის
ჩაწერა აქტივში გაცილებით უფრო უკეთესი იქნებოდა ამ ეპიზოდში. აი კარგი შეტევა შეიძლება დარტყმა შორიდან ქავთარაძე თამაშობდა დამატებაზე ვერ მიუსწრო სიხარული ზემიკ. კარგი ეპიზოდი იყო. ეხა რა თქმა უნდა სველია ბუთი ამ შემთხვევაში ამის გამოყენება შესაძლებელია შორეული დარტყმები. მე 80 წუთი შორეული დარტყმა და კუპატაძე საოცარი თამაში ყოჩა ხამ ეპიზოდში ლაზარე კუპატაძე ულამაზესი ნახტომი ეხა განმეორებით ჩვენ ნახავთ და დავწუნდებით ამ ყველაფერში მათეუსის შორეული დარტყმა და კუპატაძეს ნახტომი და მოგერიებული ბურთი ყოჩა ხამ ეპიზოდში ლაზარე კუპატაძე დიშელიძე კარგია ძალიან საჯარიმოშია დაატყა და 2-1 1-2 აქ მე მგონი აქ მე კარის შეცდომა თუმცა ამას ეხლა შემდეგ ვნახავთ მანამდე კი შეგვიძლია ის ვთქვათ რომ აი ტაიმის ბოლოს უკვე ბოლო წუთზე დღევანდელი შეხვედრის ოდიშელიძემ შეძლო და მაინც გაიტანა გოლი აი განმეორებით შეგვიძლია ჩვენ ეს ეპიზოდი ვნახოთ და ოდიშელიძეს მიულოცოთ პირველ რიგში სადებიუტო გოლი როგორც გაგრას ასე ეროვნულიკა ბუტრი იყო ბურთით უკან გადაცემა დარტყმა კიდევ ერთი ასხლეტა იგ ბურთის